მოდივარ ცოდვები ავკინზე აუყვები ხანიმ თას ხანამსაც რაცა ცოდვისს მოვიკლა ქვესპნელის ბოლოში დამარხეთ იქუნდა იქუნდა ვამტრიო რქები და არ მინდა არცერთი სამოთხემი ისეთ ცაცხლები მთებიდან ეპისტას დაუჯდები ჯოჯოხეს ესირებს ფეხებზე ხუნდებით უბრძანები დაღვარეთ კუპრი და დაავსეთ ქარვისფერ ლუდები ნადიმებს გავმართავთ ცოდვითა ღნოს ანეთ ჩვენ ვიდან იხრევეთ მეფური მისნები არ წივი მოვედი ჩვენ ვიდან